განსაჯევინმე ამ პარტავნების ერთ-ერთი მაგალითი. არა, ვინ უნდა განსაჯევო? მარტო ვარ ჩემთვის სახში არავისთან შეხება არ მაქვს. სახში კი არა, სადაც წინა იქ იყავი. ფიქრები ხომ შენთან არის. ის ადამიანები ხომ ფიქრებში შენთან არიან. ნუ თუ არავინ გაგახსენდა, ნუ თუ არავისი არ ფიქრო, მაშინ რაზე ფიქრო? და ამ პარტავნება არის ჩვენში? არა, ჩვენში ამ პარტავნება არ არის. მე არ ვარ ესეთი ადამიანი, რომ ვინმე განვეკითხო. არ მიყვარს ვინმე გავჯერო. ეს რაც მიანიშნებს, რომ ესე იგი ჩვენში ამ პარტავნება ძალიან საფუძვლიანად არის ფესვ გატანილი. თავდაბლობა საერთოდ არ გვაქვს. და თანამედროვე დროს მიგვაჩნია, რომ საუკეთესო ქრისტიანი ვარ, იმიტომ რომ აბა არც ამ პარტავანი ვარ, არც არავის გამსჭი, არც ჭორვავ, ჩემთვის ვარ წყნარა, ჩვიდად. ამ დროს შვიდად კი არ ვარ. ჩემი სულიერი სამყარო არის ამხრეული, შფოთია შიგნით. განადგურებული ვარ. შეიძლება ერთი სიტყვა ვიღაცა მითხრა და 5 წელი იმ ერთ სიტყვაზე ვფიქრობ. ეს როგორ მითხრა და მე კიდე უპასუხოთ როგორ დავტოვე. და ვეცებ შანსს როგორ გადავუხადო სამაგიერო. აბა ეს არის თავდაბრობა? ან ეს არის ქრისტიანობა? ან ესეთი უნდა იყოს ჩვენი აღსარება?